მოგესალმებით ჩემო პატარო. ჩვენ დღეს პირველ გაკვეთილს ჩავატარებთ პირველ კლასში ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ჯერ გავიცნოთ ერთმანეთს. მე გახლავარ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი გულნარა შხენტი. სანამ გაკვეთილს დავიწყებდეთ, მოდი განწყობა შევქმნათ. მე ვიცი რომ თქვენ ყველას ძალიან გიყვართ ჟირაფიშოზე. მოდი ახლა ჟირაფიშოზესთან ერთად გავიხსენოთ და ბაღში ნასწავლით წელიწადის დროები. გამარჯობა ბავშვებო. დღეს ისეთი რაღაცა გავიგეთ, რომ მაგისა არაფერ არ შეიძლება. თურმე წელიწადს 4 დრო ჰქონია. მოდი ერთად ვისწავლოთ წელიწადის დროები. აბა ერთად, გაზაფხული. ერთად კიდევ ერთხელ გავიმეოროთ წელიწადის დროები. გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი. ყოჩა, ძალიან კარგი ბავშვები ხართ. აბა ახლა თუ მეტყვით თქვენ რას ხედავთ ეკრანზე? რა თქმა უნდა თქვენ ხედავთ იას. ია წელიწადის რომელ დროს მოდის ხომ არიცით? ყოჩა, ია მოდის გაზაფხულზე. რამდენიას ხედავთ ეკრანზე? მართალია, ერთიას ხედავთ თქვენ ეკრანზე. აბა ახლა ეკრანზე რამდენი ია გამოვა?
სწორია, ეკრანზე ბევრია. ეს რომელი ყვავილია? ოჩახ, ეს ენძელა, რამდენი ენძელა? ერთი ენძელა. ახლა რამდენ ენძელას დავინახავთ, აბა კარგად დააკვირდით? ეს ბევრი ენძელა, მართალია. ოჩახ, კარგი ბავშვები ხართ. ახლა რას ხედავთ ეკრანზე? ბარდი. რამდენი ბარდია ეკრანზე? ერთი, რა თქმა უნდა ერთი, ოჩახ. ახლა რამდენი ბარდია ეკრანზე? სწორია, ახლა ეკრანზე ბევრი ბარდია. მოდი ახლა კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რამდენ იას ენძელას და ვარდს დავინახავთ ჩვენ. აბა, ია. ერთი, რა თქმა უნდა. იები, ბევრი. ენძელა, ერთი. ენძელები, ბევრი, რა თქმა უნდა, სწორია. ვარდი, ერთი. ყოჩა, ვარდები, ბევრი. ძალიან კარგი ბავშვები ხართ. მოდი ახლა ფოტოების გარეშე ზეპირად ვითამაშოთ. თამაში ერთი და ბევრი. ეს თამაში შეიძლება ბურთითაც ვითამაშოთ. მე ვიტყვი სახელს და ბურთს, რომელ ბავშვსაც მივაწვდი, ის ბავშვი იტყვის ეს სახელი ერთია თუ ბევრი. გასაგებია? მას დავიწყეთ. ხე. სწორია, ხე ერთია. ხეები. სწორია, ხეები არის ბევრი. ვაშლი. მართალი ხარ. ვაშლი არის ერთი. ვაშლები. ყოჩა, ვაშლები არის ბევრი. წიგნი. სწორია, წიგნი ერთია. წიგნები. ყოჩა, წიგნები არის ბევრი. ძალიან კარგი ბავშვები ხართ. აბა კარგად დაფიქრდით ახლა. ჩვენ რა ვისწავლეთ? ჩვენ ვისწავლეთ ერთი და ბევრი. რას ხედავთ ეკრანზე? სწორია, ეკრანზე თქვენ ხედავთ კატას. კატა შინაური ცხოველია თუ გარეული? ყოჩა, რა თქმა უნდა, კატა შინაური ცხოველია, რადგან ჩვენ ის სახლში ვყავს. რომელი ცხოველია ეს? ოჩა, ეს არის მაიმუნი. მაიმუნი შინაურია თუ გარეული? მართალია, მაიმუნი გარეული ცხოველია. თქვენ სად შეგიძლიათ ნახოთ მაიმუნი, ან სად გინახავთ? მართალია, თქვენ გინახავთ ზოოპარკში, იმიტომ საქართველოში მაიმუნები ზოოპარკში არიან. ეს რომელი ცხოველია იცით? ოჩა, ეს ცხენია. ცხენი შინაურია თუ გარეული? სწორია, ცხენი შინაური ცხოველია. ეს რომელი ცხოველია იცით? ილო. მართალია, ილო შინაურია თუ გარეული? ოჩა, სპილო გარეული ცხოველია. ეს ფრინველი იცით რომელია? რა ქვია ამ ფრინველს? თუთიყუში შინაურია თუ გარეული? ოჩა, ეს რომელი ფრინველია? წიწილა შინაურია თუ გარეული? რა თქმა უნდა, შინაური ფრინველია. ამ ფრინველს რა ქვია ხოლმე მეტყვით? ოჩა, ამ ფრინველს კოდალა ქვია. კოდალა შინაურია თუ გარეული? მართალია, კოდალა გარეული ფრინველია. აბა კარგად დააკვირდით, რას ხედავთ ეკრანზე? ყველასათვის გემრიელი. ოჩა, ბანანი. ბანანი ბოსტნეულია თუ ხილი? მართალია, ბანანი ხილია. ახლა რას ხედავთ? კიტრი. კიტრი ბოსტნეულია თუ ხილი? სწორია, კი ბოსტნეულია. ახლა რას ხედავთ? მსხალს. მართალია, მსხალი ბოსტნეულია თუ ხილი? სწორია, მსხალი არის ხილი. ახლა რას ხედავთ? კარგი ბავშვები ხართ, ჩვენ ხედავთ ახლა ხალს. ხილია თუ ბოსტნეული?
რა თქმა უნდა, ხახვი არის ბოსტნეული. მგონი ცოტა დავიხალეთ. მოდი ახლა ბასტი ბუბუს ბავშვებთან ერთად ცოტა ვივარჯიშოთ და გავმხნევდეთ. Strafat დავიკავოთ ჩვენი ადგილები და გამვეწყოთ გაკვეთილის გასაგრძელებლად. ჩემო პატარებო, თუ ყველაფერს სწორად უპასუხებ, თქვენ გელოდებათ სიურპრიზი. ეს იქნება ყველასათვის საყვარელი სიმღერა. რომელია გაზაფხულის მახარობელი პირველი ყვავილი? აბა კარგად დაფიქრდით? ეკრანზე ჩვენ ხედავთ სამ ყვავილს. ეს არის გვირილა, ვარდი და ია. აი ამ სამი ყვავილიდან რომელია გაზაფხულის მახარობელი პირველი ყვავილი? ია? აბა ვნახოთ თუ არის ია. ია არის, რა თქმა უნდა, გაზაფხულის მახარობელი პირველი ყვავილი. რომელია შინაური ცხოველი? აბა კარგად დაფიქრდით ამ ცხოველებიდან, რომელია შინაური? გოჭი? აბა ვნახოთ თუ არის გოჭი შინაური ცხოველი. ორია, რა თქმა უნდა, გოჭი შინაური ცხოველია. რომელია გარეული ცხოველი? მოდი ახლა მე გამოვიცნობ, რომელია გარეული ცხოველი. თუ შემეშალა, თქვენ შემისწორებ, ან კომპიუტერი შემისწორებს. მოდი, ცხენი იყოს გარეული ცხოველი. თქვენ რას ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ცხენია გარეული ცხოველი. აბა ვნახოთ თუ ამბობთ სწორად. არაო, კომპიუტერი მეუბნება, რომ არ არის ცხენი გარეული ცხოველი. თქვენც ასე ფიქრობთ? აჰა, თქვენც ასე ფიქრობთ. მოდი აბა ვნახოთ ახლა. აბა თქვენ მიპასუხეთ, რომელია გარეული ცხოველი? კურდღელი? აბა ვნახოთ თუა კურდღელი გარეული ცხოველი. ორია, რა თქმა უნდა, კურდღელი არის გარეული ცხოველი. რომელია შინაური ფრინველი? აბა თუ მეტყვით, რომელია შინაური ფრინველი? მამალი? კარგი ბატონო, მამალი იყოს, ნახოთ რას გვეტყვის კომპიუტერი. ორია, რა თქმა უნდა, მამალია შინაური ფრინველი. რომელია გარეული ფრინველი? აბა კარგად დააკვირდით, რომელია გარეული ფრინველი? ოფოფი? ნახოთ თუ არის ოფოფი გარეული ფრინველი. სწორია, რა თქმა უნდა, ოფოფია გარეული ფრინველი. რომელია ბოსტნეული? აბა რომელია ბოსტნეული? მალინა? არა. ბალი? არა. აბა აქ ძალიან ბევრი რაღაცაა. პომიდორი, კომპოსტო, წიწაკა, ეს არის ბოსტნეული? აბა ვნახოთ თუ არის ბოსტნეული. სწორია, რა თქმა უნდა, ეს არის ბოსტნეული. რომელია ხილი? აბა რომელია ხილი? ცხალი? კარგი, ცხალი, ნახოთ რას გვეტყვის კომპიუტერი. სწორია, ცხალი არის ხილი. მოემზადოთ ახლა ჩვენ სიურპრიზისთვის. ჩვენი სიურპრიზის დრო ახლოვდება, ხო?
ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, ჩემო პატარა.